პირველ რიგში ველოდებით, რომ დაგვაფინანსებენ, მაგრამ ისე ნერვიულობთ, რომ ნამდვილად დაგვავიწყდა აი ყველანაირი ტექსტი. ამიტომ ველოდებით ყოველივე კარგს. გამარჯობათ. გამარჯოს. მოგესალმებით. მოგესალმებით. დავიწყოთ ხო? ხის ექიმი. ალბათ შეგიმჩნევიათ უამრავი საფრთხის შემცველი, დაზიანებული და დაავადებული ხემცენარეები ქალაქის ქუჩებში. ასევე აგარაკებთ თქვენი და თქვენი მეგობრების ეზოებში და გიფიქრიათ, უი ეს რა მაღალტანიანი ხეა და ამას ნეტა ვინ გააკეთებსო. შეიძლება არც კი შეგიმჩნევიათ, მაგრამ მათ ისეთი დაავადებები და დაზიანებები შეიძლება ჰქონდეთ, რომ საფრთხის შემცველი იყოს გარემო ინფრასტრუქტურისთვის და აგრეთვე ადამიანებისთვის. როგორც ადამიანები დავდივართ გარკვეული პერიოდულობით ექიმებთან პროფილაქტიკის მიზნით, ასევე ხემცენარეებს ჭირდებათ პროფესიონალი ხის ექიმის კონსულტაცია. მე გახლავართ ირაკლი ჟვანია, პროფესიონალი ხის ექიმი. გერმანიაში მაქვს დამთავრებული პროფესიონალ არბორისტთა სკოლა ნიურნბერგის საერთაშორისო სასწავლებელში და ასევე გახლავართ ამ სასწავლებლის სერტიფიცირებული ხის ექიმი. მაქვს 15 წლიანი გამოცდილება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის 3 წლიანი გამოცდილება საქართველოში. 2018 წელს დავაფუძნე საქართველოში პროფესიონალ არბორისტთა ჯგუფი და მყავს დასაქმებული 2 არბორისტი და 3 ასისტენტი. ჩვენი უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ სპეციალური აღჭურვილობით შეგვიძლია მაღალ სიმაღლეებზე ხეზე ასვლა, იქ სადაც ძიმე ტექნიკა ვერ მიდის, ხეების ზევიდან ქვევით დაშლა სხვა ფორმირებითი ფიქსაციური და გადაბელვითი სამუშაოების ჩატარება. რა თქმა უნდა, ხის არეალში არ უნდა დაზიანდეს ნებისმიერი ინფრასტრუქტურა, ეს იქნება ელექტროსადენი კაბელები, შენობა, ნაგებობა და ასე შემდეგ. და ყველაზე მთავარი რაც არის, არ უნდა დაზიანდეს პურნალობის პროცესში ხე. ჩვენი კომპანიის გამოცდილებიდან გამომდინარე გეტყვით, რომ ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლმუზეუმის ტერიტორიაზე წინანდლის ბაღის მაღალტანიანი ხეები გვაქვს გაკეთებული, აგრეთვე გერმანელების მიერ გაშენებული ბოლნისის კულტურისა და დასვენების პარკში გვაქვს შესრულებული სამუშაოები, სამედიცინო უნივერსიტეტის დიდი უზარმაზარი სამუშაოები გვაქვს შესრულებული აგრეთვე და თანამშრომლობთ რამოდენიმე დეველოპერულ კომპანიასთან. მეთავაზოთ გახდეთ ამ საშვილიშვილო საქმის თანაავტორები და გავაუმჯობესოთ ჩვენი ქალაქის სილამაზე და შეუნარჩუნოთ ეს უნიკალური სახეობები ჩვენს შვილებს. ჩვენ ვითხოვთ 75000 ლარს 25% სანაცვლოდ, ეს თანხა გვჭირდება ნახევარი მანქანის შესაძენად, ხოლო დანარჩენი ნახევარი არბორისტის ტექნიკური ინვენტარის შესაძენად. ეს იქნება დრუჟბები, ბაწრები და ნუ აქ კიდევ არ არის ის ყველაფერი წარმოდგენილი, რაც ჩვენ რეალურად გვჭირდება. ეხლა რამდენ შეულობთ? ირაკლი. ჩვენ 3 წელია ვოპერირებთ, როგორც აღნიშნე. მართალი გითხრათ, 2019 წელს ჩვენ შემოსავალი ჰქონდა 36000 ლარი, 2020 წელს 42000 ლარი, ხოლო
2021 წელს 80000 ლარი, მაგრამ 2021 წლის შემოსავლებს თუ შევადარებთ 2020 წლის შემოსავლებთან, მიახლოებით 90%-ით არის გაზრდილი. მოგება რამდენი ქონდათ 80000? ანუ აი მარტივად რო დავითვალოთ 150000 არის, ხო, მთლიანად და ამას 50000 ლარიდან, ნუ ჯობია წლიურად რო შევხედოთ. წლიურად რო შევხედოთ, აი მაგალ ხო 80000 იყო შემოსავალი. ერთ არბორის შეუძლია წელიწადში სრული დატვირთვით რო იმუშაოს, შეუძლია გამოიმუშაოს 150000-დან 200000 ლარი. და აქ მოგება რამდენი ქონდა შარშან 80000 ლარში, რაც შარშანი იყო. 60%. ანუ 58000 ლარი წაიღეს ახლა. კი, კი, კი. სხვა საქმე არა გაქვს, ეს არის პირველი საქმე. არა, ეგ არის ჩემი საქმე, ანუ 3 წელიწადში რო ჩამო ჩვენ ამ 15 წელი ვმუშაობდი, ანუ იტალიაში, საბერძნეთში, გერმანიაში, აქ რო ჩამოვედი, მინდოდა რომ ეს ანუ გამეგო თუ რამდენად მოთხოვნადია აქ, ანუ ძალიან დიდი მოთხოვნაა. მოთხოვნა დიდია, უბრალოდ ცოტა ზვირიანი სერვისია, ხო? კი, ზვირიანი სერვისია, მაგრამ ანუ ხა არა, თქვენ რასაც აკეთებთ კარგია, მე ჩემას გეტყვით და დავასრულებ. რასაც აკეთებთ ძალიან კარგია. მე როგორც დამკვეთი შეიძლება განგიხილოთ, იმიტომ რომ დეველოპერულ მიმართულებით თქვენ თვითონაც ახსენეთ ყავს კლიენტები, ჩვენ კომპლექსებში ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ხემცენარებია დიდები, რომელსაც მოვლაჭირდება მკურნალობა და მაკუთხით მე ძალიან კარგია რომ აქ მოხვედით ამ გადაცემაში, ბევრი ნახავს რომ თქვენ ეს სერვისი გაქვთ და მეც პირადად ჩემ კომპანიას რეკომენდაციას მიცემ რომ თქვენთან თანამშრომლობა ძალიან დაინტერესებდა, მაგრამ როგორც ბიზნეს მე ამ იმას ვერ განვიხილავ ჩემთვის და ამიტომ ამ ბიზნესში ვერ გამოყვებით. მაგრამ როგორც დამკვეთი ძალიან საინტერესოა და დავატებას გისურვებთ. თქვენ თვით რა დიდი ზომი, ანუ საფრთხის შემცველი ასე შემდეგ, იმიტომ რომ მაღალი ხეების შემთხვევაზეა საუბარი, მაგრამ კითხვა მაქვს, ანუ აი თქვათ ამ ზომის ხესაც ხო ჭირდება მკურნალობა, აი იმიტომ რომ ეს ვაფორმირებით, კი. ხო, იმიტომ რომ ანუ რაღაც გადარგვის მომენტში შეიძლება ყველაზე ჩვენ გადარგვებსაც ვაწარმოებით, გადაგვირგია 40 მეტრიანი ხეები. ხო, ანუ აი მე მაგალითად რაღაც ერთ წლის წინ ჩემ ეზოში დავრგე რაღაცა ხე და უკვდები ეხა ნერვიულობით რა მეჭირს თუ არა, იმიტომ რომ უყურებ. ისე ვეღარ გახოთ, ანუ ეს ჩავიწერეთ ეხა ნომერი. მე გადასარგავო უამრავი ხე. ნომერი დაგავშევი, მაგრამ პარტნიორ არის რა შეკვეთები ეს დაგდადებს. ხო და ანუ შეკითხვა მაქვს რომ თქვენ ესეთ შემთხვევაშიც, ემსახურებით ხო კლიენტებს და არა მარტო. კი, ნებისმიერი ხეს რა შეეხება აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ. ძირითადად ანუ რაც ანუ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ და ვაკეთებთ კიდევაც იმას, რასაც საქართველოში ვერავინ ვერ აკეთებს. 40 მეტრიან ხეზე რო ახვალ ხო ნებისმიერ ძალიან დიდი რისკებია ამის, ანუ ინფრასტრუქტურა არ უნდა გააფუჭო, შეიძლება შენობა იყოს, შეიძლება ელემენტარული გაზონი იყოს, ხო, ვერ ჩამოაგდებ. ან იყოს უბრალოდ პოტი მოსაჭრელი, რომელსაც ვერავინ ვერ აკეთებს და კალათაც არ უგება. ხო. ასაგები. ეს არის გადარგვის სერვისი, მაგრამ არ არ დარგვის ეს ყველაფერი მცენარის ყველაფერი შედის. ესე შედის, მაგრამ ჩვენ ტყის ხეებზე ვართ ორიენტირებულები. ტყის ხეებზე? ტყის ხეებზე, დიახ. ჩვენ ხე გაქვს ახში. არა, ერთი ხე მაქვს, რა ქვია, ლიბოცედრუსი, მაღალი საკმაოდ და რამდენ მეტრიანია? ანუ ეს აუ არ მახსოვს, მაგრამ აი დიდია რა. არ გაზო. ვერ ვიცი. 5-7. 7-ზე მეტია. რო დავიწყეთ რა, აი რო დავიწყეთ მუშაობა, ანუ ყველაფერი მიდიოდა ძალიან მაგრა, ანუ სადღაც უკვე აი მოლაპარაკებების ქონდა თითქმის დამთავრებული, რომ უნდა მოგვეწერა ხელი 200000-იან ხელშეკრულებებზე და ანუ პანდემიამ გაგვიჭერა. უნიკალური გამოცდილება გაქვს რა. კი ბატონო. 15 წელი ჯერთი დაამთავრე ნიურნბერგში, ხომ მართალია? ნიურნბერგი საერთაშორისო პროფესიული სასწავლებელია. მაგარი ნამყოფია. 15 წლიანი გამოცდილება ევროპაში, საქართველოში ესეთი ძალიან ცოტა. ნუ 3 წელი აქ მუშაობ. ხო, დავაკეთე ძალიან მაგრა. რა თქინდა პარტნიორი შენ კომპანიაში? აი მე რო გავა შენი პარტნიორი, რა პარტნიორი გეთქვა? რა დგინდა ინვესტორი რო? აა იცით რა, მე ჩემი თავისთვისაც დამისვია ეს კითხვა, უბრალოდ აი როგორ გითხრათ. ზოგადად საქართველოში ეხა მაინც ეს არ არის გერმანია და 85 მილიონიანი ქვეყანა, რომ ჩემნაირმა პატარა კომპანიებმა სწრაფად
ასე ვარ. ხო, მაგრამ შენ ერთი ხარ და შენი კონკურენტი ცოტა იქნება საქართველოს. ცოტა არა, საერთოდ არ მყავს. მაგრამ ხო და მიუმეტეს მონოპოლისტი მომეტი წელი ევროპაში. უკვე. 15 წელი ევროპაში რა საქართველოს. სხვა თემაზე იყავი და კარგი. სხვა ამას სხვა თემებს არ უნიკალური კაცი ხარ. და ყველაზე მთავარი ის არის 15 წლის მანძილზე ერთი შეცდომა არ მოქსულია კომპანიონელიც. ეს კიდე ყველაზე მნიშვნელოვანია პროფესიონალური. ეს ვიფრი და ტასი გიკრავ რომ ესეთი გამოცდილები ჩამოყვეზე დაბრუნდი საქართველოში და ძალიან დასაფასებელია მინდა გუცფერად გითხრა. ერთი კაცი ხარ ხო კომპანიის დამფუძნებელი? დიახ. პატარა ოჯახური ბიზნესი გაგდა. კარგა უშვა რა, მიყევ. თან ჩენი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი მოახმარე ამ თემას უკვე და რაღაცინდა ეხა ვიღაცა მოიხმარე. აბა რა, მიხედე კონტაქტები გაქვს, ინტერესი არის. ხალხი გაგისმოს და მე მგონი უკვე გეიდან დაგირეკავს ხვალზე და თავის ხალხს. ეს ანავაკამდე შემოვედი უკვე ტელეფონის ნომრები გამომართოს. მაგრამ შეიძლება ჩვენც ჩავიწეროთ მინიმუმე და დაჩიმ. არა, მე მეტია და ვიმარის საქმე გაკეთებული გაქვს. ეს არა ნომერი აქვს ჩაწერილი. მე თქვენი ნომერი მე ფოტო გადავიღე და ესა რა ქვია, კიდე ესა რო არ ყოველთვის ჩავიწერე. ის გადარგვის სერვისი. ა ნომერი ანუ რო დაგუგლოთ, ამოგიგდებთ მაგალითად. შენ მაიკაზე ნომერი გაწერია კაცო, რა თქვი და დაგუგლო, აგერ გადავიღე. არა, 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 როცა კიდე რა არის აღსანიშნავი, წარმოიდგინეთ ახლა რო აი ჩვენი ბაბუების და ჩვენი წინაპრების დარგული ხეა და არის 500 წლის, ხო? კი, დაავადებულია, მაგრამ ჩვენ არ გვინდა მოჭრა. ანუ ჩვენ ზუსტად აი იმას ვაკეთებთ, რომ მოვდივარ და უხანგრძლივებ სიცოცხლეს და ვიცავთ განადგურებისა. კარგი ხარ და ძალიან მაგარი სერვისია. ნამდვილად. რა ვიცი, აი ჩვენ მე ჩემ პოზიციას გავითხარი, ხო შენ შენ უთხარი, ხო? კი, მე ტელეფონი ჩავიწერე. სერვისი ისა ბიზნესში არ შემოდის. სერვისი შემოდის. ესე ვიცაღებია ჩვენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კეთილი შენ ასე. შევიკავებ, თუმცა წარმატებებს გისურვებთ, ეს ძალიან დიდი წარმატება უკვე, ჩემი აზრით. ჩვენს ჩაწერილი გვაქვს ნომრები, ასე ვთქვათ, ვიცით უკვე თქვენს შესახებ, ძალიან კარგია. და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები. დიდი მადლობა. მადლობა მორძალებს. მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მაგარი საქმეა და მაგარ საქმეს აკეთებ. წარმატებები. მადლობა. დიდი თემაა რა. ტიპი დამთავრებულია, პროფესიონალი იმუშავა, საქმეზე იმუშავა. ვფიქრობ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ კომპანიას ექნება ძალიან დიდი მომავალი.